Au micupre bol. Eha, aricit, rama care era hați momita, la ce mă oprim să așe, tava pare, rumet, chichi, de mâncare, trebuie să momita ne scuda. E greve, vita, gheta, tavi, chichi. Maria Magdalinele, sahare. Mă gram, mă gram, mă minte, chichi, țalien, sa-ți veni, raicit. Eha, o ghetuit. Visați ca interesat Maria Magdalena Sahareba, am o ghicit haut, țelen sa interesat la ca sa am o ghicit haut, magram, sam tu haru arisis rom, itzheba meot het hauidan, anu, inanacilita gargulia, da mehute tauze rom gadadis, mehute tauze, iset magara ca sa epsi itzhebs mereuke saubars, da anucrilia, iset da gargulia, anu item da gargulia. Dacă argulia te gadadis mere tavi meruese, meru tauzera, da sulari randenit hratavi. Eha, mindeți agigit hot, când erti a monacoti, sadat Maria Magdalenes eubneba, Maria Magdalenes saharebita, nanis mokanili isrom, Kriste ras eubneba tavis moța peps. Esigi, gadawide tak. Uzame tot cum de tauze minde, gada viconotra. Gap trildit, nu ravis dai somt ținam curat. Ar dai gerot, matgan nat comi. Aka, a, aka, an, anda ica. Radgan ceșmaritat, quenșia zecatisa. Igi eziet. Hpove, pen, ugetu mas ezie pen. Esegi, tsadit ica da get sahare pasa supeulisa. Ce miert cuentanat cu amisit robis garda ar mihot schwas. Nu dadept canoneps, mi canonetam scausat, latgan canoni shemok schudaut tkwen. Tkwa esta tsawida. Damere kitrebian mozapebi. Kidebeura misraro. Ertizutit. Gauti shoes. Moguhevio, dragit hraușen, upalmaușen, ola calzemeta tu guardio, upalsoda, aritișeba, homeda, rat u aritișeba, este talonțuile. Aha. Kaitișe. Aha, ucure, aha, negobrebo. Esegi. Dadum da Mariami, rodesez da asula, mațhoris na ambovist hroba. Ho, da, esu ca mi-ți hrătavi, ar gândea, ce în gândea esra, ola se sa interesora mi gândea, rodesat sulma mesa me zalis, zalis zlia, ziag uite da meot he zali ihila, romen sa șvidive zalis sahe miego, sahe pirueli, tsvdiadi, sahe meore, kulist kma, sahe mesame umețreba, sahe meot he neba sigurilisa, Sahe mehute gvams morchileba, sahe mehuse sibrzne umetar gvamisa, sahe meshide mrishane kati sibrzne mshvidi zalni tsarzmendilni. An shvidi zali tsarzmendilnis xene baris ekhlak, nu neba sikudilisa tsarmedgine, adamian sikudilis azlebs tviton tavat nebas. Da, ara sikutile tava da armodis. Tzarmo gidgenia, takram khela informatsia aris. Mere, umetseba kho tavis tavad, guamis morchileba. Esegi, tzarmo gidgenia, da kram khela saidunlo aris. Kram khelili, neba sikutile, za jer neba mietzi sikutile. Da mere, guams dae morchile. Anu, tukishen guams ar dae morchilebi, tukishen isuli erim komaro baris. Im doneze, amaglebuli rom, shen, ubralot are morchilebi gvams, aramet, shezleb, shen, pirikit gvami da imorchilo, albat, shezleb aht gomas, ho, asi arariz. Sibze umetzer gvamisa, sa interesu raqat sebi zedi, amegobrebom. Gamo isa, shkata shoriz,
გნოსტიკური სახარება არის ესე ესე არის აღწერილი თვითონ გნოსტიკურია, მაგრამ ეს სახარებები მარია მაგდალენის სახარება რომ არსებობს და მისი ნაწერები რომ არსებობს კარგად ვიცით ყველამ და ახლა ნახეთ აქ არის კიდე საინტერესო რამ ასევე არის იუდა ისკარიოტელის სახარება იუდა ისკარიოტელის სახარება რაც წავიკითხე ხა ის არის რომ იუდა როგორ იქცევა ღვთის წინაშე როდესაც იგი ცოცხალია ხო და საინტერესო რაღაც წაგიკითხავთ ხა გაეცინება მოძღვარს რა დაეკითხნენ მოწაფენი რა დასცინი ჩვენ აღვლენილ ლოცვას ანუ მოდი თავიდან წავიდეთ თავი პირველი ერთ დღეს იესო და მისი მოწაფეები იუდეას იყვნენ ერთად ისხდნენ მოციქულები და უფალს ხმადლობდნენ პურისთვის ლოცვით ამის დანახვისას გაეცინა იესოს დაეკითხნენ მოწაფეები რა დასცინი ჩვენ აღვლენილ ლოცვას ამას ვაკეთებთ რაც სწორია მიუგმანდა თქვა თქვენ არ დაგცინით იმიტომ იტყვით მოცვას რომ უფალ ღმერთს თქვენსას მოაწონოთ თავი და არა იმიტომ რომ ესე გინებთ თქვენ თქვენ მას მოძღვარო შენახარ ანუ თქვენ თქვენს მათ მოძღვარო შენახარ მერე გამოტოვებულია რაღაც სიტყვა ძე ჩვენი უფლისა მიუგო იესომ განა მიცნობთ მე ჭეშმარიტად გეტყვით არც ერთი თქვენგანი არ მიცნობს და არც თქვენ შემდგომ ეცოდინები ანუ ტყუილად არ საუბრობდი მეც რა არ იცნობდნენ უბრალოდ ქრისტეს ესენი რა ეს რომ გაიგეს რისხვით აღივსნენ და გულში გმობა დაუწყეს მას შენიშნე ესომ და უთხრა რწმენით აღსავს ლოცვა თქვენი რად გარდაიქცა რისხვად თქვენში მდგომარემ თქვენმა უფალმა რისხვით აღგივსოთ სული უკვე თუ თქვენში ვინმე მტკიცია მოვიდეს და ჩემს წინაშე დადგეს მიუგეს ჩვენთან არს ძალი ისკარიოტელის გარდა ვერც ერთმა სულმა ვერ შეხბედა წარმომდგარიყო იდგა მის წინაშე იგი ხოლო თვალი ვერ გაუსწორა და აარიდა უთხრა იუდამ გიცან ვინ ახარ უწყი საიდანაც მოხვალ ბარბელოს უკვდავ სამეუფოდან ხარ მაგრამ არ ძალმიც გამოთქვა მისი სახელი რომელმაც წარმოგზავნა უწყო და რა სახება იყო იუდა დიდებულისა იესომ უთხრა გაშორდი დანარჩენებს და სასუფევლის საიდუმლოებებზეც გამცნობ მიაღწევ მას თუმც დიდი მარტვილობის ფასად სხვავინმე დაიკავებს შენ ადგილს რომ 12 იყვნენ მოწაფენი ისევ მიუგე იუდამ როდის მოუწყებ ამაზე როდის მოაწევს დიდი ალიონი როცა ეს უთხრა იესომ დატოვა იგი მოკლედ ძალიან მაგარია რა ეხლა აქ კიდევ საინტერესო ისენია ეხლა ვიწაკითხავთ ჯერ ეხლა დავიწყე კითხვა და თომას სახარება მარია მაგდალინელის, იუდა ისკარიოტელის, პეტრე სახარება, ბერძნული სახარება, უცხო სახარება, ნიკოდამოსის სახარება. ნიკოდამოსი იცით ვინც იყო? ნიკოდამოსი იყო ერთ-ერთი მღვდელმთავარი, რომელიც ახლოს იყო ქრისტესთან და ესმოდა ქრისტესი და საერთოდ არ სურდა, რომ ქრისტე ეცვათ ჯვარს და უბრალოდ ვერ გაყვა ქრისტეს ანუ იმხელა ისა აი ვერც ერთი ვერ გაყვა ხო მარტო ნიკოდამოსი კი არა ვერც ერთი მოწაფე ვერ გაყვა ქრისტეს მარია მაგდალენას გარდა და იოანეს გარდა ჯვარცმამდე ვერც ერთი ვერ გაყვა იაკობის სახარება ფილიპეს სახარება საიდუმლოს ერობისა წიგნი პეტრე ფილიპესთვის მიწერილი წიგნი თომა მოციქულთა ჰიპოსტაზები არქონებისა ანუ სამეუფეო მთავრებისა ბარუხის წიგნი განჭვრე და უცხოსი ქადაგება ზოსტრიანოსისა ლოცვა მადლიერებისა ლოცვა პავლე მოციქულისა საინტერესო იქნება რეებს ამოვიკითხავ კიდე რაც დაფარულია გაცხადდება ბევრი რამ ალბათ რა და ენოქის წიგნის მალე გამოვა მეგობრებო უკვე დავასრულეთ ჩვენ PDF-ის გადათვალიერება დაგვრჩა ახლა მხოლოდ და მხოლოდ გადავიკითხავთ ამ PDF-ს
მერე დაკაბადონდება და მერე გამოიცემა და მერე თქვენს შეგიძლიათ წაიკითხოთ ენოქის წიგნი. ესე იგი, ეს წიგნები, რომლებიც არის ორი ტომეული, თუ გაინტერესებთ, პირადში მომწერეთ და მოგწერთ რა წიგნებია, რომ არ გამომივიდეს რეკლამა რა. ხო და სამწუხაროა, მეგობრებო, რომ მარიამს რო ეკითხებიან მოწაფეები, რომ მოგვიყევიო შენ, რას გეუბნებო და უფალიო რა. რატო 20 რო დამწუხდებიან ქრისტე, რო წავა, ესენი ხო დამწუხდებიან და ეტყვიან მარიამს, რო და რო დაიწყებს მარიამი მოყოლას. ესე იგი, მერვე თავამდე, მეოთხე თავიდან, მეხუთე თავიდან მერვე თავამდე აკლია და რატო აკლია, ღმერთმაიც ის რეები ამოაცალეს იქ და რეები და აх, როგორი რუბი მეშლება ხოლმე ესეთ რაღაცებს, რომ იპარავენ რა. 127-ი არის, 127-ი, 127-ი. პირდიდიდიდიმ. გასტანცინი. ხო. თავი მეხუთე, მარია მაგდალენის ტიროდნენ მოწაფეები, მოთქვავდნენ დიდად, ამბობდნენ, როგორ მივიდეთ უსჯულოებთან და როგორ უქადაგოთ სახარებას ასუფევლისა, იესო თუ არ შეიწყალეს ჩვენ რად დაგვითმენენ. წამოდგა მარიამი, მიესალმა მოწაფეებს და უთხრა მათ, აი ისე ქალი რო არის მაგარი რა, მეგობრ. არა, კაცები ძალიან ნაკლები, მაგრამ კაცებმა დაიწყეს მოთქმა და ქალმა დაიწყო ნუგეშინის ცემა უკვე. აი წარმოიდგინეთ, მოწაფეებშიც ქალი იწყებს ნუგეშინის ცემას. ნუტირით, ნურც გეშინით და ნურც ყოყმანობთ. რადგან ნათელი მისი გარდმოსული ჩვენზე მარადის ჩვენთან იქნება და დაგვიფარავს უკეთურებისაგან. წარმოგიდგენიათ, ამათ შეეშინა და იესო ქრისტე არ დაინდესო და ჩვენ რაღაც გვიზავენო, ხო? და მერე ამ ისე მარია მაგდალენელი აძლევს ამათ. მან განგვამზადა და ჭეშმარიტად ადამიანად შექმნა, როცა მარიამა ეს თქვა, გული მოუბრუნდათ და განსჭიდნენ მაცხოვრის მათ და ნაუბარს. მარიამს უთხრა პეტრემ, ვიცით დაო, რომ მაცხოვარს ყველა ქალზე მეტად უყვარდი. გაგვანე მაცხოვრის ნათქვამი, რაც შენ გითხრა და ჩვენთვის არაუთქვამს, რაც ჩვენ არ ვიცით. მიუგო მარიამა და უთხრა, დაფარულს გაგიცხადებთ, ყური დამიგდეთ. უფალი ვიხილე და ვუთხარ, უფალო გიხილე დღეს. მომიგო მან, კურთხეულ ხარ შენ, რომელი არა კრთი ჩემი ხილისას, რადგან საიდანაც გონება იქვე არის საუნჯე. სადაც გონება იქვე არის საუნჯე. ვკითხე უფალო, ხილვას ხილვასულისაგან მიეცემა თუ სამშვინელისაგან? მომიგო მაცხოვარმა ასე. აх, არი ხილვის, არავინ არც სულისაგან და არც სამშვინელისაგან, არამედ გონების მიერი ხილვის, რომელიც ამ ორთა შორის ძევს და რომელიც ხილვათა ხილვის შემდეგ. საინტერესოა, ხო? თავი მერვე, აი ხომ გეუბნებით, აქ უკვე თავი მეხუთედან თავდება თავი მეხუთე და გადახტება თავი მერვეზე. წარმოიდგინე. გულის თქმა მიუგებდა, არა მინახავს დაღმავალსა შენი, თუმც არცა ვიხილავ აღმავალსა შენსას. შენ მეკუთნი, რაც ვდილობ გამაცრუო. აი ეს უკვე ვინ ვის ეუბნება, არ ვიცი. მიუგო სულმა, მე ხედავდი, მაგრამ შენ ვერც შემამჩნიე და ვერც შემიცანი. ჩემი სამოსელით შეიმოსე და მაინც ვერ ამცნობდი. გაიხარა სულმა ის, რომ თქვა და წავიდა. მიადგა მესამე ძალს, რომელსაც სახელად უმეცრება ჰქვია. ჰკითხავდა ძალი სულსა და ესე ეტყოდა: სად მიხვალ? ბოროტების ხუნდები გადევს და შებრკოლებული არს. შებრკოლებულ ხარ. სამსჯავროს ნუ წამოაყენებ. მიუგებდა სული. რადგან მსჯი? მე ხომ არ განმიკითხი ხარ? შებორკილი ვიყავ, მაგრამ ჩემი ბორკილი მე არ მიჭედია. შეუმჩნეველ ვიყავ, მაგრამ ვამჩნევდი, რომ ყველაფერი წარმავალია, ყველაფერი მიწიერი და ყველაფერი ზეციერი. როდესაც სულმა მესამე ძალით დაძლია,
ზე აღვიდა და მეოთხე ძალი იხილა, რასაც მეშვიდი ძალის სახე მიიღო. ეს ხო წავიკითხეთ. სახე პირველი წყდიადი, სახე მეორე გულისთქმა, სახე მესამე უმეცრება, სახე მეოთხე ნება სიკვდილისა, სახე მეხუთე გვამს მორჩილება, სახე მეექვსე სიბრძნე უმეცარ გვამისა, სახე მეშვიდე მრისხანე კაცის სიბრძნე, შვიდი ძალი ძალნი წარწმენდილნი. დაეკითხნენ სულს: საიდან მოხვალ კაცთა მომკვლელო, სად გაგიწევია სადამ ცათამპყრობელო? მიუგებდა სამშვინველი: მკვდარია იგი, რაც ხუნდად მედო, წამოვდეკ იმაზედ, რაც მაცდუნებდა. აჰა, მინავლა ყოველის სწრაფვა, ჩემინდა დაიღუპა უმეცრება. ზეციერ საუფლოს მეუხებით მოვიპოვე მიწიერი სამეფოში თავისუფლება, ზეციერის ხატად მოვიპოვე ხატი უღლისა აყრის. აცდა მარადის და უკუნთი უკუნისამდე ვივანებ ჟამს შინა, წელიწადის დროთა შინა, ეონსა და დუმილს შინა. აქ ცოტა ძნელი გასაგები, იმიტომ რომ არ აი სული ელაპარაკება ვიღაცას, მაგრამ ვის ელაპარაკება არ ვიცით, რას ლაპარაკობს არ ვიცი და არც წინა სიტყვა აქვს. აქ მხოლოდ მინიშნება აქვს, რომ დაკარგულია ხელნაწერის წინა ოთხი გვერდი, რომელიც მოიცავს და 5-11-დან 8-9-მდე თავებსა და მუხლებს. დაკარგულიაო და ვერ გავიგეთ, რას ლაპარაკობს მაგდალინელი აქ სამწუხაროდ. ჯერჯერობით გამოჩნდება, გამოჩნდება ეგეც. მეცხრე თავი არის, ბოლო თავი წავიკითხოთ და არ ვიცი დედიკო სადადო. იქ შენ ოთახში ნახე, წიგნია ეს. გველი რატო ახატია? გველი ახატია კვერცხს შემოეხვია. რატო? არ ვიცი. ნახოთ, რატო. უდედაში რა უნდა გითხრა? შემო თავში ნახე და ეს მარტო ნახე. მასტო უდი უმადა. თავი მეცხრე: დადუმდა მარიამი, როდესაც დაასრულა მაცხოვრის ნაამბობის თხრობა. მოწაფეებს უთხრა ანდრიამ: თქვით, რას ფიქრობთ მის ნაამბობზე? არ მწამს მაცხოვარს ასეთი რამე თქვას, რადგან უცნაურია და გაუგებარი ეს სწავლება. სამწუხაროა, ეთანხმებოდა პეტრე და ასე ამბობდა: განა მართლა ჰქონდა პირადი საუბარი დედაკაცთან და იმას უკვე მაინც რა არის რა, როგორ ვერ იტანს, რომ ქალთან უფრო ახლო კავშირი აქვს უფალს. იმას ცნობდა, რასაც ჩვენ არ გვიმხელდა. განა დედაკაც უნდა უსმენდეთ? განა მარიამი ერთში უნდა ჩვენს თავს? ატირდა მარიამი და უთხრა პეტრეს: ძმაო ჩემო პეტრე, ასე რატომ ამბობ? თუ გგონია, რომ თქვენზე აღმატება მინდა, ნუ თუ ფიქრობ, რომ ვცრუობ მაცხოვარზე? პეტრეს უთხრა ლევიმ: ყოველთვის გულფიცხელ ხარ პეტრე, ფარისეველი ვით წამოდეკ და დედაკაცის წინააღმდეგ. ფარისეველი ვით წამოდეკი დედაკაცის წინააღმდეგ. ესე იგი, დედაკაცის წინააღმდეგ ვინც არიან, ისინი არიან ფარისევლები და ვინც არ აღიარებენ დედაკაცის სიტყვას, მაგალითად ეკლესიის მსახურნი. ღვთლები ამბობენ, რომ ქალს არ აქვს უფლება იქადაგოს. ანუ გამოდის ვინ არიან, ხო? თუ მაცხოვარმა ღირსად ჩათვალა, შენ ვინა ხარ, რომ განაგდებდე? ჭეშმარიტად გეტყვი, კარგად იცნობდა მაცხოვარი მას. აი რად უყვარდა მარიამი მას ჩვენზე მეტად, შეგრცხვეს ჩვენი სიტყვის გამო და ამ სირცხულმა შეგვქმნას ჩვენ სრულქმნილ ადამიანად. წარვიდეთ და ვიქადაგოთ სახარება უფლისა და როგორც მაცხოვარმა გვანცნო, ნუ მივეცემით იმ კანონებს, რომელიც მას არ დაუწერია. ეს რომ ისმინეს თავთავიანთ გზაზე საქადაგებლად და დასამოწმებლად წავიდნენ. ასე რომ მეგობრებო, აქ ჩვენ ვხედავთ მარიამ მაგდალენას სახარებაში, თუ როგორ
თვითონ მაცხოვრის მოწაფეებშიც როგორ იყო განხეთქილება ქალის მიმართებაში რა, ქალთან მიმართებაში და როგორ ვერ იტანს პეტრეს სული, რომ ქალს უფრო დაუახლოვდა მაცხოვარი ვიდრე მათ. მე ვერ ხვდები რა, რა გაუკვირდა პეტრეს, რომელი ერთი მიყვა მაცხოვარ ჯვარცმამდე მარიამის გარდა. აქაც ვერ დაინახა პეტრემ თავისი თავი, რომ მაცხოვარი იმიტომ ელაპარაკებოდა მარიამს, ასე რომ მარიამი მიყვა ჯვარცმამდე და არა პეტრე. პეტრე ხო გაიქცა და დაიმალა, ხო? ასე რომ მეგობრებო, საინტერესო რაღაცეები მჟღავნდება აწი და აწი. ქალებს რომ აჩუმებენ, მინდა გითხრათ, რომ სამწუხაროდ ეს იყო მეთორმეტე საუკუნემდე და მეთორმეტე საუკუნის შემდეგ კვლავ დაიწყო ქალის გაჩუმება. ხდებოდა ეს კარგად ჩანს თამარ მეფის ისტორიაშიც, რომ ქალს როგორც ასეთად მეფედ ვერ აღიქვავდნენ და ძალიან დიდი წინააღმდეგობა ჰქონდათ მასთან მიმართებაში კაცებს, და ეს კაცური პოლიტიკა, რომ ქალ მონარქს განიკითხავდა იმიტომ, რომ ქალი მონარქი იყო, მის დროინდელ პატრიარქს, თამარის დროინდელ პატრიარქსაც უწევდა თამარის დაცვა იმ მაგალითებით, როგორიც იყო, რომ საქართველოში შემოვიდა წმინდა ნინო, ისაც ხო ქალი იყო, ღვთისმშობლის წელხვედრი ქვეყანა, ისაც ხო ქალია და ასე შემდეგ, და ძალიან ბევრი რამე ქალთან მიმართებაში საქართველოში მეთორმეტე საუკუნიდან ირკვევა. და საქართველოს ტერიტორიაზე, როდესაც სოფლიო მასშტაბით იყო შავი ჭირის ხანა, ანუ შავი ჭირის კერა და უკუნი და სიბნელის ხანა დაერქვა იმ დროს, საქართველოში იყო გაბრწყინების ხანა. და ეხლა არ თქვათ ის, რომ დავით აღმაშენებლის დამსახურება იყო ეს რა. დავით აღმაშენებლის დამსახურება რა თქმა უნდა იყო, იმიტომ რომ მეათე საუკუნეში მან გააძლიერა საქართველო, მაგრამ თამარის დროს, რომ ქალი ტახტზე ავიდა და თამარის დროს, რომ ქალმა დაიწყო საქართველოს გაბრწყინება, ქალმა კი არ დაიწყო. აი ნახეთ რა მოხდა. აქაც იგივე ხდება, ნახე, მაგდალენე რას ეუბნება, თქვენზე აღმატებული კი არ მინდა რომ ვიყო, მე მინდა უბრალოდ თქვენ გაგანდოთ უფლის სიტყვაო რა. განა შენ გონიაო, პეტრეს რო ეუბნება, განა შენ გონიაო რომ მე შენზე აღმატებული მინდა ვიყო და გატყუებო მე იმაში რომ უფლის სიტყვებს გეუბნებიო? და პეტრეს ეჭვი არის ის, რომ აი შენ ვინახარ, ქალი რო ხარ რა, უნდა ვისაუბრო შენ. და ეგ იყო ზუსტად მეთორმეტე საუკუნეშიც კარგად გამოჩნდა თამარის კარზე, რომ ძალიან ბევრმა დაიწყო რა, ეგ ვინ არის, ქალია, ქალს რა უნდა ვაფშე საერთოდ ჩვენს წინამძღვრა და ასე შემდეგ. და მერე ამას მთელი ამბავი მოყვა, ნუ ხო საქართველო, ნახევარი საქართველო თამარს გადაემტერა, სანამ თამარმა ყველაფერი დააშოშმინა. და თამარმა კი არა, თამარის ჯგუფმა, საერთოდ იქ ვინც თამარს ედგა მხარში, იმან იმ ხალხმა, თორე მარტო თამარი რას იზავდა, ხო? ან ამიტომ თამარზე რა იყო, იცით? ის, რომ თამარს დაემტკიცებინა საქართველოს, სრულიად საქართველოსთვის, რომ მერე რა, რომ ქალია მართველი, ხო? ანუ მერე რა კი არა, ქალსაც აქვს უფლება იმის, რომ მართველი იყოს და ქალსაც შეუძლია მართოს საქართველო ქვეყანა ისე უფრო უკეთესად ვიდრე მანამდე და მის შემდეგ მართულა, ხო? ანუ საქმე იმაშია, რომ ქალს ყოველთვის უხდება თავის დამტკიცება ამ კაცურ აზროვნებაში. არ ვიცი რატო, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, ვეჭობ რა, ეჭვის დონეზე მაქ ეხლა ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ეჭვის დონეზე მაქ კაცს არა აქვს საკუთარ თავში გამყარებული, ჩამოყალიბებული აზროვნება, რომ ქალი აღიქვას როგორც ღვთაებრივი არსება, როგორც ღვთის ქმნილება. და ეს ჩადებული ის, რომ აი ადამი აცრუა ქალმა და ქალი არის დამნაშავე, ვაფშე მცდარი არის. იმიტომ რომ რატო არის იცის მცდარი? ქალმა კი არ აცდუნა. ჩემი ბავშვის არ იყოს რაღაცა იტკინა და მარიამს დაუწყო ჩემ გოგოს ჩხუბი, რატო მითხარიო ესე გამეკეთე? დაიწყო ტირილი, გაგიჟდა, რატო მითხარიო მარიამის ბრალიაო, მარიამა მითხარიო? ანუ მარიამა კი არ გითხრა, იმან აზრი გამოთქვა თავის, და შენ ხო, შენი ტვინინგ აქვს, გააკეთებ ან არ გააკეთებ, ხო?
ადამს არ ქონდა იმის ძალა, რომ ეთქვა და ნებისყოფა, რომ ეთქვა, არა ქალო, მე არ მოყვები შენ ამაში, ეს მამის სიტყვას გადადის, ხო? ანუ მამის სიტყვას არ ემორჩილება შენ ახლა მე რასაც თავაზობ. და ადამმა გამოგვიყონა სხვათაშორის სასუფევლიდან და არა ევამ რო იცოდეთ რა და ორივე ერთად საერთოდ ერთ დონის გამოსვლა მოხდა, იმიტომ რომ აბა ადამს ევასთვის გადა ანუ დაერწმუნებინა ევა რომ ეს მცდარია, ხო შეიძლებოდა? აბა ადამს ეღიარებინა ღვთის წინაშე რომ დანაშაული ჩაიდინა მან და არა ევას ბრალიაო რო გადასწოდა ევას. ხდებით სად არის ეს დაცემული ბუნება და სად ისევ იქ მივდივართ რომ კაცმა აღიაროს თავისი კაცობა რა. ადამმა უნდა აღიაროს რომ თვითონ და ჩაიდინა თავისი ნებით და ყოფლობით დანაშაული და არა ევას ბრალი ვაფშე არ ყოფილა იქ რა. ევა უბრალოდ აცნა ეშმაკმა და ევა მივიდა თავისი გულწრფელობით და ადამს უთხრა რომ ნახეო რა ანუ ევაც იმაში იყო რა ქვია გაურკვევლობაში იყო და ადამი თუ კაცი ხარ ჯერ ეგეთის გონს მოიყვანე ეს ქალი ხო და უთხარი რომ არ არის სწორი ეგ რასაც აკეთებ და მერე მეორე არ გააკეთო ის რასაც გებნენ და არ გამოგყრიდა ღმერთი იქიდან იმიტომ რომ ადამის და ევას ერთნი იყვნენ განა გაყოფილი იყვნენ ერთნი ერთს რომ მაინც ეღიარებინა თავისი დანაშაული ევასაც იმ მხარეს წაიყვანდა სადაც მერე ევამ ვითომ წამოგვიყვანა, გამოგვიყვანა სასუფევლიდან. არა და სინამდვილეში, ხო? ნახე, საინტერესო რა არის, მორჩილებაზე აქ საუბარი რა. ენამ ევამ განა რამე შეცოდა. ევამ უბრალოდ სიბრძნე გაიცნო, სიბრძნე გამოცდილება მიიღო და გამოცდილებით არ დაემორჩილა უფალს და მერე უნდოდა რომ ადამიც არ დამორჩილებოდა, მაგრამ ადამსაც უნდოდა რომ არ დამორჩილებოდა, იმიტომ რომ თუ ადამს არ ენდომებოდა რომ არ დამორჩილებოდა ევას, ხო, მაშინ დაიცავდა თავის სიტყვას, რაც დააბარა ღმერთმა. და არ აღიარა რა უბრალოდ ადამა არ აღიარა თავისი დანაშაული და არც ევამ აღიარა თავისი დანაშაული, იმიტომ რომ გადასწდა ვიღაცა კიდე სხვას გველს, ხო? ამიტომ რა ხდება რა აქ რაშია საქმე? დღეს დღეობით კაციც და ქალიც უნდა აღიარებდეს თავის დანაშაულს. და თავის დანაშაული კიდე რა არის, იცით? არ ემორჩილებიან უფალს. აი ეს არის ერთადერთი დანაშაული. დანარჩენი ყველა ნაპატიებია. ქრისტემ ყველა აპატია, ქრისტემ ყველას აპატია თავისი სისხლი და ხორცით ყველა ცოდვა გამოგვისყიდა, მაგრამ ჩვენ არ გვინდა სასუფეველში შესვლა, იმიტომ რომ დადგნენ ეს უღდლები და ეუბნებიან ქალებს, რომ არა გაქვთ თქვენ ლაპარაკის უფლება. ხოდა იგივე მიმდინარეობს რა ეხლა. რამდენი ხანი გაგრძელდება ეს კიდე, სანამ გონს მოვა ადამიანი და იფიქრებს, რომ ქალსაც იგივენაირად აქვს უფლება ილაპარაკოს როგორც კაცს, ქალსაც იგივენაირად აქვს უფლება იდგეს ამბიონზე როგორც ქალს. მაგრამ არ უნდათ. ამიტომ მალავენ ამ ყველანაირ ნაწერს, სადაც ჭეშმარიტება გამოსჭვივის, მაგრამ არ უნდათ არა გონების ძალაუფლების დაკარგვა არ უნდა ბოროტ ძალას. ამიტომ სხვათაშორის ესე იყო პირველად მსოფლიოში პირველი შემთხვევა არის, სადაც სიკვდილით დასჯა აღიკვეთება, ეს არის მე-12 საუკუნე. ერთადერთხელ ისტორიაში, საქართველოს ისტორიაში, რომ მარტო სხვაგან არ წავიდეთ, ერთადერთხელ გაუქმდა სიკვდილით დასჯა. და ეს იყო თამარ მეფის დროს. რატო იცით მეგობრებო? ქალმა იცი სიცოცხლის ფასი. ქალიდან გამოდის სიცოცხლე რა და ის განიცდის ტკივილებს და იმან იცის, მე განვიცადე ეგ მდგომარეობა, როდესაც პირველად მშობიარობაზე დავაკვირდი რა ხდება, რა პროცესია, მაშინ ჩემს გონებაში ბევრი რამ შეიცვალა რა და მე მივხვდი რამდენად მნიშვნელოვანია ადამიან თითოეული ჩვენგანის თითოული ადამიანის სიცოცხლე რამდენად მნიშვნელოვანია, რა სიმწარით არის დაბადებული. ეხა დღეს კეისრის საკეისროები მოიგონეს, მაგრამ ადრე უნდა სიმწრით გეშვა, იმიტომ რომ უნდა განგეცადა ის, რას ნიშნავს ადამიანის დაბადება რა. და თუ კი ქალი შობს
იმან იცის ის სიმწარე რა არის და რა მხელა მნიშვნელობა, რა მხელა დატვირთვა აქვს ადამიანს, რა ღვთაებრივი რამე არის ადამიანის სიცოცხლე და არ არსებობს ქალი, რომ მოინდომოს, თუ კი ის გაიაზრებს ამ პროცესს, რომ თითოეული ადამიანი ესე იშობა, ამ სიმწარით და ამ კარიდან გამოდის, ხო? თითოეული ადამიანის სიცოცხლე რამხელა შენ არ გეძლევ, არ გაქვს იმის უფლება, რომ წაართვა იმ ადამიანს სიცოცხლე და ამან მხოლოდ ქალს შეუძლია განიცადოს ის და დააფასოს სიცოცხლე, იმიტომ რომ ქალი შობს სიცოცხლეს. Da, კაცი ვერ შობს, ვერ განიცდის იმ სიმწარეებს და არ იცის ზუსტად რას ნიშნავს სიცოცხლე, სხვა ადამიანის სიცოცხლე. ამიტომ ადვილად კლავს, ადვილად იღებს ხმალს ხელში, ადვილად აცლის თავს, ადვილად ესვრის იარაღს. იმიტომ რომ არ განუცდია ეს სიმწარეები. ხვდებით? ადვილა გაუიოლდა მას ადამიანის სიცოცხლის შეგრძნების უნარი. რაც იოლია, ის არ გაძლევს სიბრძნეს. რაც სიძნელია, ის გაძლევს სიბრძნეს და ქალი ამიტომ არის ბრძენი, რომ განამარტო იმიტომ, რომ ზოგჯერ მოუსულელებს, თუ ქალს არ ყავს შვილი გაჩენილი, ის ბრძენი არ არის. თუ ქალს ყავს შვილი გაჩენილი, იქ უკვე სიბრძნე არის რა. იმიტომ რომ ქალი, რომელიც ჯერ არ განუცდია რას ნიშნავს სიცოცხლის დაბადება, მას თავში შეიძლება ბევრმა რამემ გაუქროლოს რა. ამიტომ ევა მოუხუშტურდა და მოუნდა სიბრძნის შესწავლა. ევას რომ მანამდე გაეჩინა შვილი, მაგას არ იზავდა, იმიტომ რომ მასში იქნებოდა სხვა სიბრძნე. ამიტომ ვამბობ რა, ქალი რომელიც არ ყოფილა დედა, მას სიბრძნე რა თქმა უნდა მოეკითხება, მაგრამ იმ დონის სიბრძნე ვერ მოეკითხება, რამდენიც დედას მოეკითხება, ქალს რომელიც უკვე დედა არის რა. და ამიტომ ეხა საწავედი, საიდან საწავედი? მარია მაგდალინელის ის დავიწყე სახარებიდან და წავედი იქ. მარია მაგდალინელის მდგომარეობა იყო თუ არა ის დედა, ყოფილა თუ არა ის დედა, არ ვიცით, მაგრამ არის შემორჩენილი პაპირუსის ნაწერებზე ესეთი ფრაგმენტი, ინახება გერმანიაში ეგვიპტის ეგვიპტოლოგიურ აიმაში, როგორ მოვიცხლება ქართული ტერმინოლოგია, მუზეუმში. ესე იგი ფრაგმენტი, სადაც წერია: მარიამი იესოს ცოლი. ანუ ესია მოხსენიებული ერთ-ერთი მარიამი. ეს იყო მარიამ მაგდალინელი თუ სხვა იყო, არ ვიცი, მაგრამ როგორც იესოს ცოლად ისი არის მოხსენიებული ვიღაცა მარიამი. ვარაუდობენ, რომ ეს არის მარია მაგდალინელი, იმიტომ რომ ყველაზე ახლოს, როგორც ნაწერებიდან ჩნდება, ის იყო იესო ქრისტესთან. და ყავდა თუ არა მარიამს შვილი და იყო თუ არა ის დედა, ეგ არ ვიცით ჯერ. ჯერჯერობით არ ვიცით. ანუ არ არის დაფარული, რომ არ გაცხადდეთ ესა, მაგას ველოდები, რომ გაცხადდება აუცილებლად. და ეხლა დაგემშვიდობებით, იმიტომ რომ 2% მაგ დარჩენილი აკუზე და გაითიშება, სანამ გაითიშება დაგემშვიდობებით. მეგობრებო, თქვენი აზრი მაინტერესებს ამ სახარებასთან დაკავშირებით. უნდა იყოს თუ არა ეს გნოსტიკურ წერილებში შესული და არა წმინდა წერილებში? ანუ წმინდა წერილებში რატო არ უნდა იყოს შესული, როცა ყველაზე ახლო მოწაფე იყო მარია მაგდალინელი იესო ქრისტესი? მე თქვენი აზრი მაინტერესებს. ახლა გემშვიდობებით, ბედნიერ დღეს გისურვებთ.